დღემდე მე ვერ გავკვლავ თუ რა მოხდა, რა იცოდა ამისდანა, რისთვის გაწირეს, რისთვის აწამეს. დღემდე ვერ გავიგეთ. ზოგი იმას ლაპარაკობს, რომ მან სამჯერ შებრუნდა ომიდან გამოსული, დაჭრილები გამოუყვანია, ორჯერ შესულა და მიცვალებულები. და ვერ უთქვიათ, რომ შენ ვინ გთხოვა, რომ მიბრუნდი და ეს გააკეთე. მერე ვიზე უნდა მეთხოვა, რატო უნდა დამეტიებია, ან ვიზე უნდა მეთხოვა. ეს საიდან იცით, ქალბატონო? ეს ჭორის დონეზე მოვიდა, რომ ახალაიას უთქვია, რომ ვინ გთხოვა, რატო მიბრუნდი, რატო შენ? მერე ვიზე უნდა მეკითხა, როგორ და ვიზე დამეტია ეს ბიჭები? დაჭრილები გამოიყვანა და ერთჯერ მიცვალებულები. ხომ არ იცით კონკრეტულად საიდან? ცხინვალის და რომელი დასახლებული პუნქტი არ იცით. ზუსტად არ ვიცი. და ალბათ და თითქოს უსაყვედურეს რატომ გამოიყვანე დაჭრილები და გარდაცვლილები. რატო გააკეთე ეს? ეს უნდა ყოფილიყო თქვენი აზრით მიზეზი? მიზეზი არ ვიცი. ვერ გეტყვი, მან იცოდა სიმართლე, რეალობა რა ხდებოდა, მანამდე სანამ ომი დაიწყებოდა, მან ძალიან უკმაყოფილო და უფრო სენაკიდან გადმოსვლა, იმიტომ ითხოვა, რომ განთავისუფლეს ყველა ძველი თანამშრომლები, რომლებიც იყვნენ ძალიან გამოცდილები და ჭკვიანი ხალხი და მოიყვანეს, მან იყო ესე უკმაყოფილობას გამოთქვამდა, რომ მოიყვანეს ისეთი ხალხი, რომელმაც უბრალოდ წერა-კითხვას არ იციან და იმასაც კი ვერ ხვდებიან, რომ სად მოვიდნენ სამუშაოდ, რისთვის მოვიდნენ, რა უნდა აკეთონ, იგიც კი არ იციან. ოღონდაც ის ბიჭები იცი როგორ გაუშვეს, ბიჭები, რომლებიც სიგარეტს არ ეწეოდა, ჩაუდეს ნარკოტიკი და რომ იგენს ნარკოტიკის გამო გაუშვეს. ადამიანი, რომელიც სიგარეტს არ ეწევა და ჯანსაღ ცხოვრების წესი აქვს და მას ნარკოტიკს უდებენ. ქალბატონო.